აი დორტმუნდში მაგალითად აქციები აქვთ ტრაქტორის და მუსიკების აქციები აქვთ. ესეთი აქციები უნდა იყოს Das sind ja mehr საქართველოში. Begleitfahrzeuge als Menschen. არ გეჯება, ეხლა პრობკაში ვარ გაჭედილი და მაგიტო ვიდეო, რომ Ja, nee, wenn das განახოთ ეხლა რა. ist, müssen sie all das haben. პრობკაში ვარ მოყოლილი, იქეთკენ არის აქცია. Egal wie viele Menschen mitführen. Wo angesagt ist dann auch. სადღაც 20 წუთია უკვე ესეთ პრობკაში ვარ მოყოლილი და გაჩერებული. აი ესეთი მშვიდობიანი პროტესტები და აქციები უნდა იყოს საქართველოშიც. სულ არ აინტერესებთ ეხლა ამათ. ვაფშე. Die wären auch alle in den რა Bus gegangen. ხდება გარშემო. აი განახებთ ეხლა პოლიცია როგორ მიყვება, სასწრაფო დახმარება როგორ მიყვება აქციას, დიდი ტრაქტორი როგორ მიდის, ელექტრონული მუსიკა როგორ აქვს ჩართული და მშვიდობიანი მოსახლეობის აქცია. მოსახლეობა აქციაში მონაწილეობას იღებს და მიდიან და გულაობენ ეხლა. იგივე გააკეთეთ ქართველებო, რა გჭირთ რა. აჰა, მშვიდობიანი აქციები. ამას რა ჯობია, არაფერი არ ჯობია ამას. Ha, steht ja da. Genau. მე ბილეთიანი მგზავრი ვარ ერთ-ერთი, რომელსაც სრული პაკეტი აქვს შეძენილი და დორტმუნდს სრული მასშტაბით მათვალიერებლებს. მაგარი მოწეული ვარ და მზეს მინდა დავემალო და ვერ მემალე. მზე აჭერს მაგ. აი, ეხა განახებთ. აქციაზე, რა. აი, ეს არის აქცია. აი იქითკენ არც ხედავ და დიდი ტრაქტორი რო მიდის. აი ეს იყო ამათი აქცია რაღაცა საპროტესტები, რომ აი ტრაქტორისტებს მუსიკას რატო არ გასმენენ და რა.